დაღვიძება და ძინავს თვითონ. სპილო რომელია შენ ხო? მოიცა ერთ წუთი? საათი, გადი საათი ყავ. სპილოს ეძინა და გააღვიძა ერთი წუთი, სანდრო რა. გააღვიძა საათმა. მიდი. სპილო მოყევი. სპილოს გაეღვიძა და წავიდა სასადილოდ. წამოხი. დაჩექი აქ. საჭმელს მიირთმევს. სელაპი ამ დროს რას აკეთებს? სელაპი აულთან ელოდება. ელოდება. როგორ ელოდება, აბა რა გავაკეთებ? წამოწოლილია და მოდი, აიღე ჩემი სკამი და წამოწექი, მიდი. ვითომ. მიდი მოწიე. მოდი. მოწიე, ხო. და ეს იყო სასრიალო ვითომ, ხო? მიდი გენაჯალი. ესე წამოჭექი, ვითომ წამოწექი, მიდი. აი ესე ხელი გააკეთე. ვითომ ესე, ო, უი, შენ გენაცვალე, რა მაგარია. სპილომ საუზმე მიიართვა და სპილომ საუზმე მიიართვა და წავიდა სპილოსთან. სელაპთან. სელაპთან. მიდი. სპილო და სელაპი სრიალებდნენ. სრიალებდნენ. ჩამოსრიალდა, ესე ახდი და დახდი ვითომ ჩამოსრიალდა. უთხარი და დაიწყე საუბარი. ესე სწრაფად. ესე სწრაფად რანაირად სრიალებ. მე არ. მე არ ვარ სლიფინა. სამაგიეროდ? სამაგიეროდ ფორთუნი მაქვს და შადრევას უშვებ. მე ეს არ შემიძლია. მე ეს არ შემიძლია. მერე რა ქნა სპილო? აიღო ხორთუმი და ისე რა ყაჩაღ, ტაში ბავშვებო, ტაში. დახარეთ თავი ასე, დახარეთ ტაში რო გაგეკეთეთ, გოგო. წამოდით აქედან არ გადამხდათ. წამოდით. ეხლა ღიჟები მინდა. მათე. გიო, მთხრობელი ხარ გიო? მოდი. მთხრობელი ვარ. უიმე ეს არ გამითიშავს კაცო? კარგი. აბა, იყოს ბარემ ჩართული, ხო? ეხა მომისმინეთ ბავშვებო. ცოტა ყურადღებით იყავით რა. თან ეს პირველად ვაკეთებთ ამას და კიდევაც კარგად გააკეთებს ბავშვებო. დავიწყოთ?